მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მე და თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს ორი კარტი. დიახ, ეს არ არის ტარო, ეს არის ჩვეულებრივი პოკერის კარტი. მე ამ ორ დასტას ვიყენებ, აი ამ წითელ დასტას პოზიტიური შეკითხვებისთვის, ამას წყალქვეშა დინებებისთვის. Წყალქვეშა დინებები მოგეხსენებათ, რაც უნდა ვიცოდეთ და არ ვიცით. აი ასეთ შეკითხვებს ვუსვამ ხოლმე ლურჯ დასტას. Და დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ეს ორი დასტა ერთმანეთს წაეხმარებიან და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. მისი გრძნობები. Რა დონეზე უყვარხართ? Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. Რა დონეზე უყვარხართ ამ ადამიანს? Შევეკითხოთ. Ჯერ დავიწყოთ მოდით წითელი დასტიდან. Და შემდეგ ჩავეკითხოთ რაც არიცით, ის ჩავეკითხოთ ლურჯ დასტას. Როგორ ხედავს თქვენ ურთიერთობას? Წითელი დასტა როგორ ხედავს თქვენ ურთიერთობას? ვისაც აინტერესებს როგორ უყვარხართ, რანაირად უყვარხართ, ეს არის ფიზიკური ლტოლვა თუ გულით და სულით სიყვარული? Ამ ორ სიყვარულს შორის დიდი განსხვავებაა. Ფიზიკური ლტოლვა როცა არის, ესეთი ურთიერთობა დიდხანს ვერ გასტანს. ეს იცოდეთ, იმიტომ რომ ბეზრდებათ ერთმანეთი. Წყვილს, ქალსა მამაკაცს, როცა მარტო ფიზიკური ლტოლვაა. Აი თუ ეს ფიზიკური ლტოლვა გადაიზრდება მენტალურ სიყვარულში, ეს უკვე სხვა საქმეა. Მაშინ ასეთი სიყვარული არის ხანგრძლივი და ჰარმონიული. Მოდით ვნახოთ. Როგორი გრძნობა, როგორი ურთიერთობა, ეს როგორ ხედავს აი წითელი დასტა? Რა დონეზეა ეს სიყვარული? ფიზიკური ლტოლვა თუ მენტალურ დონეზე? თქვენ ორნი როგორ ხედავთ? Აქ ჩანს პიროვნება დასაოჯახებელიც და ამავე დროს ამოდის ორი მამრობითი სქესის ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. ერთი შემდგარი მამაკაცი, ცოტა ისეთი ასაკიანი, ნუ 35 წლის არ არის, 35 წელს ზევით. ცოტა არის ცივად დგას თქვენს მიმართ. გაბრაზებული, ცივად და რაღაც ისეა ჩასაფრებული რო იტყვიან, როგორ იცით, რომ რამე არ შეგეშალოთ, რამე არ შეგეშალოთ, თორემ თითს გიქნევთ, აი რაღაცა ესეთი. მკაცრი, დაუნდობელი, ცივი მამაკაცი. მეორე მამაკაცი, ეს არის უფრო პატარა ასაკის, სადღაც 35 წლის. აი ეს პიროვნება, ნახოთ ახლა შევეკითხოთ. Აი ეს მამაკაცი 35 წლამდე თუ 35 წლის, მოდით აი ესე ვთქვათ 40 წლამდე. 40 წლამდე მამაკაცი როგორ არის თქვენს მიმართ დამშვალული? აქ თითქოს ჩანს რაღაცა ურთიერთობის დასაწყისი. Ну, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, რაღაცა დასაწყისია ურთიერთობის, ხუთიანის კვერთხები ჩანს. დიალოგის დონეზე ურთიერთ გაგება ძალიან კარგი, ცხრიანის გულები და ცხრიანის გულები და ათიანის გული ამოვიდა ერთად. თქვენ ამ პიროვნებასთან ხართ როგორც კმაყოფილი, როგორც მატერიალურ დონეზე, ასევე სულიერად. Მოდით ნახოთ ეს პიროვნება, აი ეს 40 წლამდე, სადღაც 35 წლისა ესე. Რას ფიქრობს თქვენზე, რას თქვენ არიცით? ამიტომ შევეკითხოთ ლურჯ დასტას. Რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე, რაც თქვენ არიცით? Და ამ დროს უნდა იცოდეთ. Რას ფიქრობს თქვენზე? Აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. ეს ადამიანი არის მოლოდინის რეჟიმში. Emoțiuri gargueva, răgățaze nerviulops, aia murtiertobasan dacă avșirebit.
ელოდება რას? ელოდება რას, ნახეთ. ელოდება. ელოდება სერიოზულ ურთიერთობას. Მაგრამ რა ვუყოთ აი ამ მამაკაცს? Ამ მამაკაცს, რომელიც არის აი რო იტყვენ ამ ურთიერთობაში ყველაზე დიდი ბარიერი, ასე ვთქვათ. Ყველაზე დიდი ხელშიმშლელი ფაქტორი, აი ეს მამაკაცი. Რომელიც ძალიან ისეთნაირად მკაცრად დგას, იცით, თქვენს მიმართ და რაც შეეხება ამ პიროვნებას უნდა თქვენთან სერიოზული ურთიერთობა, ნახეთ. Უნდა თქვენთან სერიოზული ურთიერთობა. Და ამაზე აქვს ფიქრი და ნერვიულობა. Ამაზე ფიქრობს, ამაზე ნერვიულობს. აი როგორ როდის დადგება ის ბედნიერი დღე? Ai picrops, rodis dat geba ispet nieridre, rom, ist kventanertat ihos, ai set tavi suplat, hudebodet da arihos ai es. Modit nahotehone mai intereseps, ai ampironebis mnișnulobat kventan mimartebashi. Es hot pilarik neba hot kvens horebashi. Ampironebis mnișnulobat kvens horebashi, nahot chevedit hot. Am პიროვნების მნიშვნელობა თქვენს ცხოვრებაში. Ეს პიროვნება ჩანს კიდევ ვიმეორებ, ცოტა მკაცრად, ცოტა ცივად და რაღაც ჩასაფრებულია, თითქოს იცით, აი თქვენს მიმართ არის ჩასაფრებული რაღაც ეჭვები აქვს, თუ რაღაცა, მოკლედ არასასიამოვნოდ, არასასურველად დგას ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში. Მოდით, რა დანიშნულება აქვს ამ ადამიანს თქვენს ცხოვრებაში შევხედოთ. Თავისებურად უყვარხართ. Ნახეთ. აი როგორი სიყვარულიც გინდათ და არ ქვით, თუ გინდათ ამოჩემება, თუ გინდათ ისე, თუ გინდათ ასეთ, ამ ადამიანს უყვარხართ, აი ამ პიროვნებას უყვარხართ. Და შემიძლია თავისუფლად თქვა, რომ ხელს არ გიშვებთ. Აი ჩაბღაუჭებულია თქვენზე. არ გიშვებთ, თავისუფლებას არ გაძლევთ. Რაღაც აი ესეა. Და ვნახოთ ახლა მისი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში. მისი ჩანაფიქრი არის ასე, რომ დაგაინტერესოთ მატერიალურად, ფინანსურად დაგაინტერესოთ, რომ რაღაცნაირად მიტრიალდეთ მის მხარეს. Აბა ვნახოთ, რამდენად გაჭრის ეს ფანდი, ასე ვთქვათ, ეს ხერხი. არა. Არაფერი არ გამოსდის ამ პიროვნებას. Თქვენ არაფერი არ ხედავთ მასში, არც ფინანსები, არც მატერიალური, არც არაფერი. Ფაქტიურად ამ პიროვნებასთან ურთიერთობა თქვენ აღარ გინდათ. Ეს ურთიერთობა დასასრულისკენ მიდის. Სავარაუდოდ მე ჩემი ვარაუდით ვფიქრობ, რომ ეს არის თქვენი მეუღლე, რომელიც უბრალოდ არ გიყვართ. Არ გიყვართ და ერთი სული გაქვთ, როდის დაასრულებთ მასთან ურთიერთობას. ნახოთ თქვენი სურვილი, აი ამ ურთიერთობაში თქვენი სურვილი. Თქვენს მეუღლესთან თქვენი სურვილი. შვიდიანის თასები ამოვიდა რაღაცაზე ოცნებობთ. Აბა ვნახოთ რა არის ეს თქვენი ოცნება. ეს თქვენი ოცნება და სხვადასხვაგვარად ამისთვის მუშაობთ, თუ როგორ გითხრათ, ამისთვის მოქმედებთ. ამისთვის არის ჩანს თქვენი აქტივობა, რომ რაღაცნაირად დაასრულოთ ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ რამდენად გამოგივათ ეს ჩანაფიქრი თქვენ. Რამდენად გამოგივათ თქვენი ჩანაფიქრი. დღის გზა ჩანს, შეხვედრა ამ დღის გზაზე. სასიყვარულო შეხვედრა. Ну, აქ უკვე გამოჩნდა აი ეს ჩვენი მეორე პიროვნება, მეორე მამაკაცი. Და ჩანს სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები, კი ბატონო. Სამიანის კვერთხები, ეს არის პიროვნება, ეს არის მეორე მამაკაცი, მეორე, რომელიც ცოტა უფრო პატარა ასაკიც არის, როგორც თქვი, სულ თავიდან გამოჩნდა აი ეს პიროვნება, ეს რომელიც ახლოს არის თქვენთან, უფრო ასაკოვანი. Და ის მეორე, რომელიც იყო ვალეტი ჯვარი. Ხო, აი ეს ვალეტი ჯვარი ზურგშექცევით დგას ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თქვენს გვერდით არის ეს პიროვნება. აი ეს პიროვნება უშლის ხელს, აი ეს კაცი. ეს კაცი უშლის ხელს ამ ვალეტის ჯვარს,
რომ უფრო მეტი თავისუფლება კონდეს თქვენთან შეხვედრისთვის. Modit ახლა მე მაინტერესებს ამ ვალეტის ჯვარს რა აქვს ჩაფიქრებული. Თუ ამ ვალეტის ჯვარს აქვს სერიოზული განზრახვა თქვენთან მიმართებაში. Mașina a fost când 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 a Tu valetis jvars, anu am raindis kvertxebs aqs marto fizikuri ltolvis, ai es zrahva, ase vtkvat, gulshi da es mamakatsi, ase tkvens gverdit vinc aris katsri mamakatsi khels ushlis amashi, mashin ra tkma unda uars etqvit, kho, imito ro tu es valetis jvari seriozulvat pikrobs, tu tkvenze dakhorcinebas pikrobs da ოჯახის შექმნის მიზნით უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაშინ კი ბატონო, გადადგავდით ნაბიჯს განქორწინებაზე. Მაგრამ თუ ამ პიროვნებას მარტო გართობა უნდა და სექსუალური ლტოლვა, სქესობრივი ლტოლვა როიტყვენ აკავშირებს თქვენთან, მაშინ რა თქმა უნდა ამ პიროვნებასთან უფრო ფრთხილად იქნებით, ხო და შეინარჩუნებთ ოჯახს. Მაშინ ოჯახს აღარ დაანგრევთ, ესე არ არის? Მაშინ ნახოთ, აბა ახლა შევეკითხოთ. შევეკითხოთ, რა ზრახვებით არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში. Ai ეს ვალეტის ჯვარი, ანუ აროში რაინდის კვერთხები. Რა ზრახვებით არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში რაინდის კვერთხი? Რაინდის კვერთხი. Მისი ზრახვები. Კი ბატონო, შემოსული არის როგორც საყვარელი. Როგორც მამაკაცის საყვარელი სტატუსით, ამას არ უნდა გასერიოზულება ამ ურთიერთობის. Da, შეცდომაში არ შეგიყვანოთ მისმა ამოლტოლვამ. Დიდი სურვილი აქვს, კი ბატონო, თქვენთან ურთიერთობის, მაგრამ მხოლოდ ფიზიკურ დონეზე. Ეს არ არის მენტალურ დონეზე სიყვარული, ეს არის ფიზიკურ დონეზე სიყვარული. Ანუ ძალიან დიდი სხვაობარი ამას შორის ფიზიკურ სიყვარულსა და მენტალურ სიყვარულს შორის. Ფიზიკური სიყვარული ეს არის რამდენიმე შეხვედრის მერე შეიძლება ეს გრძნობა გაქრეს, მუხტი გაქრეს და ასე შემდეგ და დარჩებით თქვენ მარტო დანგრეული ოჯახი და ესეც გავა თქვენი ცხოვრებიდან. Ამიტომ ტაროს რჩევა. Მოდით ნახოთ ახლა ტაროს შევეკითხოთ, რა რჩევა აქვს თქვენთვის? Რა რჩევა აქვს თქვენთვის აი ამ სიტუაციაში? Როგორ ხდება ტაროს სანთელი არა? Როგორ ხდება? Da, garda amisa, nu, ra negativuri informația ts-amova, ho, imasat aneitraleps, cecchlis ali, cecchlis ali, aris, șeudarebeli, andros, tu-i șegizliat, da, ușat, tu gindat bioveliz gazmenda, nebismir situația și, cignis agit cu istros, computer tan mușa obistros, sagu abismir ebistros, aisi santeli dait gat, da, aisi tavisaknes gageteps. Gaiți mi debat cu ni bioveli. Mă vergeți cu etrom erti ori antebagi șuelit, mă gram sistematic urat gahaketet, tot cu entitunul mihutebit. Roța armat ebat amova, roța ragaținairat aici ceaget ilobepi gaihsneba, roța gamusavali gamucundeba, ugoi unda icodetrom, tu ni bioveli, tu ni șvidi ziritati energeticului arhi, sorat icreps mușaubaz, da esari soret santlis tam sahureba. Modit ახლა შევხედოთ. Და რა შეკითხვაზე გავჩერდით? Რა შეკითხვა უნდა დამესვა? Ხო, რას გირჩევთ ტარო და ახლა აქ უნდა ავირჩიოთ წითელი დასთა. Რას გირჩევთ ტარო? Რას გირჩევთ ტარო ამ სიტუაციაში? Რა ჩაქრეს რა? Arcecris. Eh, mai ce chakra? Mai ce chakra? Razgirchevt taro. Da vnahot, aba razgirchevt taro. را
რას გირჩევთ და რო ჩემოკარგებო? არ გინდათ სევდა, არ გინდათ ცრემლები. Იმიტომ რომ თქვენ რასაც ცდილობთ, ეს არაფრის მომტანი არ არის თქვენთვის. Პირიქით, თქვენს გამარჯვებას ხელს უშლის. Შეიძლება ითქვას რომ აი ნახეთ, ათიანის კვერთხები, თქვენ თვითონაც არიცით რისთვის იბრძვით. Რაც შეეხება თქვენს გვერდით, ვინც არის თქვენი მეწყვილე, ანუ მეუღლის სახით, თუ თქვენ ამ პიროვნებას აჩვენებთ თქვენს გულს, სულ სხვა პიროვნებას მიიღებთ, დამიჯერეთ, იმიტომ რომ თქვენს მეუღლეს თქვენ უყვარხართ. Მისთვის სხვა ქალი არ არსებობს. Უბრალოდ გრძნობს თქვენი მხრიდან სიცივეს, რაც უცვლის რაღაც ბუნებრივია, ამ კაცს უცვლის ხასიათს თქვენს მიმართ და მიდგომას. Ამიტომ გირჩევთ, რომ აი ეს დესტრუქციული ძალა, რაც არსებობს და სხვათაშორის ეს დესტრუქციული ძალა გამძაფრდა მას მერე, რაც ეს პიროვნება გამოჩნდა, ვალეტის რაინდის კვერთხები, სად იყო? ვალეტის კვერთხი გამოჩნდა მას მერე, აი ეს პიროვნება, რაც გამოჩნდა მას მერე, უფრო აიცრუეთ გული თქვენს მეუღლეზე, ხო ესეა? Ამიტომ გირჩევთ, რომ თქვენ ასე ვთქვათ, მოეგოთ გონს და აწონდაწონოთ თქვენთვის პირადად, თქვენთვის რომელი ვარიანტიც უკეთესია. Რომელ ტოტზედაც სიხართ, იმ ტოტს ნუ დაუწყებთ ჭრას, იმიტომ რომ ეს ძალიან წამგებიანი იქნება თქვენთვის. ამიტომ შეინარჩუნეთ აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც ბრძანდებით დღეს. Არავითარი დიდი კატასტროფა არ არის თქვენს პირად ცხოვრებაში, მეუღლე ყავთ შესანიშნავი, უბრალოდ რაღაც ინტუიციურად გრძნობს ეს პიროვნება, რომ თქვენ ცივდებით მის მიმართ. Და აი ეს არის, მეტი არაფერი. Ხო, აი ამის ირჩევა. Მოდით აბა წითელ ტაროსაც შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორ ხედავთ? Energeticulat, nahet როგორ ჩანხართ თქვენ. Ისეთ სიტუაციაში ხართ, რომ გამოსავალს ვერ ნახულობთ. Ამ დროს გამოსავალი ყოველთვის არის, სანამ ცოცხლები ვართ, ხო ესეა? Გაწონა სწორდით, მედიტაცია ჩაატარეთ, ლოცვები და რაღაცნაირად დამშვიდით, იცი, დაწყნარდით, ნუშფოთავთ. Უბრალოდ თქვენ ახლა გეცოდინებათ უკვე ინფორმაცია ტაროსაგან, რომ აი ეს პიროვნება ვინ შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, უბრალოდ დაგიბნიათ გონება. Დაგიბნიათ გზა და აი ეს არის მეტი არაფერი. ეს არ არის სიყვარული, ეს არის უბრალოდ ფიზიკური ტოლვა. Აი ეს შეიგნეთ და მოდით ნახოთ თქვენს მომავალს, როგორ ხედავს თქვენი მომავალი. ახლიდან ამოვიღებ. თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ექვსიანის კვერთხები ჩანს, ოთხიანის თასები ჩანს და სამიანის თასები. Ძალიან კარგი სამი არკანი ამოდის და თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ აი ამ ვნებათა ღელვიდან გამოდიხართ. Და აი ამ მღელვარე მდინარის ღელვა, ერთი მღელვარე ნაპირიდან გადადიხართ მეორე ნაპირზე, სადაც უფრო მეტი სიმშვიდეა. Თქვენ პოულობთ თქვენს თავს და თქვენს ადგილს. უკვე ჩანს ჰარმონიზირებული თქვენი ემოციები, თქვენი ცხოვრება და ჩანს სამიანის თასები, თქვენი კმაყოფილება. თქვენი კმაყოფილება. Რაღაცა ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალი პერიოდი იწყება და აი ეს ძველი, რომელმაც მოგიტანათ თქვენ სულის შფოთვა, ეს გადადის წარსულში. დამიჯერეთ, თქვენ იქნებით კმაყოფილი. Თუ გაწონასწორდებით და თუ არ დააყენებთ წინა პლანზე ხორცილ ვნებებს. Აი ეს გაითვალისწინეთ ჩემო კარგო. Ხო, აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შეგიძლიათ დაალაიქოთ, შეგიძლიათ კი რა აუცილებელიც არის რომ დაალაიქოთ, როცა კარგი ინფორმაცია მოდის. დაალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ თითოეული თქვენი დალაიქება, თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ, კარტისთვის, ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Minda gisurut ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის ქონოდეთ. Რა შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად აროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე: 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.